ჩვენ დღეს მოვისმინეთ ბატონ გახარიას კომენტარები პრეზიდენტ ზურაბიშვილთან შეხვედრის შემდეგ. თქვენც ბრძანდებოდით ამ შეხვედრაზე, თქვენი არა მარტო შტაბეჭდილებები, არამედ პოზიციები გვაინტერესებს, პარტიის პოზიციები, მათ შორის თუნდაც გიგი უგულავას მიერ გაკეთებულ განცხადებებთან, ვერსიებთან დაკავშირებით სალომე ზურაბიშვილის სასურველ პრემიერობის კანდიდატობაზე გისმენთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პრინციპ შეხვედრა, როგორც აღინიშნა, ძალიან საინტერესო იყო და მნიშვნელოვანი და მიკროფრო თვითონ ფორმატი, როდესაც პრეზიდენტი აწარმოებს კონსულტაციებს და ცდილობს, რომ გადაწყვეტილება გარკვეულ კონსულტაციების შედეგად მიიღოს და ისე გაახმოვანოს, ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა ჩვენ მქონდა აზრების გაცვლა, ასე ვთქვათ, იყო საუბარი ისე თქო მიმდინარე პროცესების შეფასება და ასე შემდეგ. თუმცა ფიქრობთ, რომ ერთ-ერთი მთავარი არის საკითხი, რამდენად შესაძლებელია, რომ მართლა ტექნიკური მთავრობა ერთგვარი ანტიკრიზისული მთავრობა ჩამოყალიბდეს ტექნოკრატების, პროფესიონალების, პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების გარეშე და პრინციპში ეს ჩვენთვისაც ჩაითვალა, ჩვენ მიგვაჩინა პარტიაში და ეს იყო განცხადებული შეხვედრაზეც და მერეც უკვე პრესკონფერენციაზე, რომ ეს მიგვაჩინა საკმაოდ მნიშვნელოვანი და საინტერესო გამოსავლად იმ მდგომარეობიდან, რომელიც შესაძლებელია შეიქმნას იმ შემთხვევაში, როდესაც თუნდაც ოპოზიციურ პარტიებს შორის გარკვეული მიუღებლობა არის, მათ შორის ჩვენ გვაქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი და პრინციპი პოლი მიუღებლობა იმის, რომ არ მიცეთ საშუალება ერთის, რომ ქართულ ოცნებას რო და შეინარჩუნოს ძალაუფლება და ამიტომ მასთან კოალიციაზე უარს ამბობთ, მაგრამ ასევე გვაქვს პრინციპული დამოკიდებულება, რომ არც ერთ შემთხვევაში არ მიცეთ ნაციონალურ მოძრაობას თავრობის დაკომპლექტების შესაძლებლობა და მათ მიცეთ შესაძლებლობა და რევანში განახორციელოს. ამიტომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ესეთი ტექნოკრატიული თავრობის, ტექნიკური თავრობის ფორმირება ძალიან საინტერესო გამოსავალი იქნება და რაც შეეხება უკვე თავად ქალბატონის სალომეს პრემიერობის კანდიდატურას, ეს მაშინ ინტერვიუშიც გაჟღერდა, მაშინ ნაც თქვი ჩვენ რო უფრო გიორგი გახარიანი თქვა, რომ საინტერესო ჟღერს, თუმცა დამოკიდებულება ამაზე საბოლოოდ უნდა ჩამოყალიბდეს მას მერე, როდესაც უკვე თავად სალომე ქალბატონ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს ექნება გარკვეული პოზიცია. მე რამდენთანაც ვიცი, მას აქვს პოზიცია, რომ დღეს შერჩეული ყავს, რამდენთანაც ვიცით, კონკრეტული კანდიდატურა, რომელიც ითვლება, რომ არ არის პოლიტიკასთან საერთოდ აფილირებული, ნეიტრალურია და ყველაზე მეტად შეესაბამება მისი გადმოსახედიდან ამ დღევანდელ სიტუაციას. თუმცა კი ბატონო, ამ თემის გაგრძელება არის, უბრალოდ კითხვა მინდა ასე ჩამოვაყალიბო. დიმიტრი, თქვენ საკმაოდ დიდი ხანია რაც ქართულ პოლიტიკაში ხართ. სხვადასხვა ამპლუაში გამოცდილების თვალსაზრისით უპირატესობას უსვამ ხას. ანუ თქვენს პარტიაში უმრავლესობა მაინც არიან ადამიანები, რომლებიც საჯარო მოსამსახურეები იყვნენ, სხვადასხვა სფეროში მიაღწიეს გარკვეულ შედეგებს, მაგრამ აი პოლიტიკური პროცესი, რასაც ქვია მათ შორის პარტიული პოლიტიკა, ამ ხრივ თქვენ ზვიად ძიძიგური, ამ შემთხვევაში ლევანის ნაწილობრივ უფრო გამოცდილები ხართ. ამიტომაც უფრო სპეციფიურად გისვამ თქვენ ამ კითხვას. მე ვუსმინე დღეს ბატონ გახარიას, ძალიან კარგად მესმის გახარიას საქართველოსთვის პოზიციონირება, განსაკუთრებით წინასაარჩევნო რამდენად მნიშვნელოვანია ამ განსხვავების დანახება ოპოზიციურ ფლანგზე. თქვენ ძალიან სპეციფიური და მნიშვნელოვანი ნიშა გიკავიათ ამ არჩევნების ბედის განსაზღვრის თვალსაზრისითაც, მაგრამ ამავე დროს არის პარალელურად მნიშვნელოვანი მოცემულობა, რომელიც პარალელურად კი არ ხდება, ამის ნაწილია ეს ყველაფერი. ჩვენ ყველანი ერთად ვებრძვით, უპირისპირდებით თითქმის კონსოლიდირებულ ავტორიტარიზმს და ვიცით, რომ არც ეს არჩევნები მიმდინარეობს ნორმალურ კონკურენტულ გარემოში და ამ არჩევნების შედეგების დამაგრება იქნება ადვილი. ალბათობა იმის, რომ ქართული ოცნება გავა პირველ ადგილზე, რადგან ერთიანსი არ არის, არის რეალური. ალბათობა იმის, რომ ის ვერ მოახერხებს უმრავლესობის ფორმირებას, ასევე რეალურია, თუმცა აქ შემოდის სწორედ ავტორიტარული სისტემებისთვის დამახასიათებელი ისეთი იარაღები, რომელიც შეიძლება იქნას გამოყენებული. ამიტომ კითხვის დასმა და ფიქრი იმაზე, რა იქნება 26-ში საღამოს, 27-ში დილით ოპოზიციის მხრიდან, არის აქტუალურიც და რელევანტურიც. დარწმუნებული ვარ, თქვენც ფიქრობთ ამაზე და ოპოზიციის კოორდინაციის რა ხარისხის რა ვერსიები გაქვთ თავში საიმისოთ, რომ ხელისუფლებამ არ მოახერხოს პროცესის სათავისოდ მართვა. ზართული კითხვაა პრინციპში, იმიტომ რომ ძალიან რთულია ყველა ის შესაძლო სცენარი გავთვალო და დავინახოთ, რომელიც იმ შემთხვევაში თუ არ შეეგუება თავის დამარცხებას ქართული ოცნება, შესაძლოა განხორციელოს. Ну, მე ფიქრობ, ხა კონკრეტული სქემა, ესეთი გამზადებული რეცეპტი არა გვაქვს, მაგრამ ამ ხმების დასაცავად ერთი რო ეს ალსახაა, რომ მნიშვნელოვანია გარკვეული კოორდინაცია და ამ შემთხვევაში მე ვიტყოდი, რომ ძლიერ საქართველოსა და
ჩვენს პარტია შორის გახალია საქართველოს პარტია შორის გარკვეულ ესე ვთქვათ ოპერაციულ დონეზე მიდის კოორდინაცია იმის რომ ხმების ადგილებზე დაცვა ხდებოდეს ეს ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობის პროცესი დაიწყო ეხლა რამდენად ეს ფართოდ გაიშლება ესე ძნელი სათქმელია აქ ბუნებრივი არის რაღაცა ნდობისა და თანამშრომლობის დეფიციტის საკითხი და რომ ესე მარტივად არ ხდება თუმცა არის ასევე საერთაშორისო მისიები საერთაშორისო დამკვირვებლო მისიები მართან და საერთაშორისო პროცესთან კოორდინაციაში ადგილობრივებთან სხვა მათ შორის ვეცდებით რომ მაქსიმალურად დავიცვათ ხმები თვითონ საარჩევნო დღეს არ მიცვეთ საშუალება რომ ესეთი უხეში გაყალბების პროტოკოლების გადაკეთებისა და ასე ვთქვათ იმ ქვითრების ელექტრონული დათვლის აპარატიდან გამოყოფილ ქვითრებისა და მეორე პროტოკოლების გადაკეთების საშუალება მიცვეთ და ამაზე მაქსიმალურად ყველა დონეზე ვიბრძოლებ და ნუ მეორე პროცესი უკვე დაგვანახებს რომ წინასწარ გათვლა ყველა იმ ნაბიჯი ძალიან ძნელია რა თქმა უნდა არანაირი საპროტესტო და დაპირისპირების მუხტისთვის ჩვენ არ გვაქვს სურვილი რომ ეს განხორციელდეს ეს პრინციპში არის უკვე ხელისუფლების ხელში რამდენად ესე ვთქვა ნავს დაასხამს იმ გაბრაზებულ ხალხს რომელიც არჩევნებზე მივა და მათ წინააღმდეგ მიცემს ხმას ესე ზოგადად მაიდანს რომ ახსენებდნენ ხომ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს რომ მაიდანი თავის ხალხს უკრაინის ხელისუფლება მაშინდელმა ხელისუფლება მოუწყო და არა ხალხმა მოუწყო ხელისუფლებას ეს არის ძალიან პრინციპული მნიშვნელობა ამიტომაც ხელისუფლებაზეა დამოკიდებული რას შეთავაზებს ქართულ საზოგადოებას თუ ჩვენი ამოცანა უნდა იყოს რომ მაქსიმალურად სამშვიდობიანი პროცესით ჩავაბარებინოთ ხელისუფლება ახალ არჩეულ ასე ვთქვათ პოლიტიკურ ჯგუფებს ქართულოსნებას და მივაჩვიოთ ისინი რომ ისინი უნდა გადაბარგდნენ ოპოზიციაში და ჩვენ დავიწყოთ მუშაობა იმ ასე ვთქვათ ანტიკრიზისულ პროცესზე რომელიც აი უახლოესი 2 3 თუ 4 კვირის განმავლობაში უნდა ჩამოყალიბდეს აქედან გამომდინარე ძალიან სწორათაც მიგვაჩნია რომ ძალიან სწორი და დროული გადაწყვეტილება იქნება სწორად წავიდეთ ასე ვთქვათ ტექნიკური მთავრობის პროცესზე იმიტომ რომ მართლაც გაგვიჭირდება ჩვენ გარკვეულ საკითხებზე შეთანხმება გარკვეულ ბევრ საკითხებზე შეთანხმება ბევრ პარტიასთან და განსაკუთრებით ნაციონალურ მოძრაობასთან ეს ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება. დობის ძალიან მაღალი დეფიციტია და ამ დეფიციტის შეოსება ეს რთული იქნება. ამიტომაც ერთადერთი რაც შეიძლება იყოს, რომ ჩვენ ნეიტრალურ ადამიანებზე შევთანხმდეთ და ეს ადამიანები მოვიყვანოთ ხელისუფლებაზე ჩამოყალიბდეს ესეთი დროებითი იქნება თუ ხანგრძლივი, მაგრამ იქნება ტექნიკური და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და სწორი გზა. ბოლო კითხვა უნდა დაგისვა, თქვენ ახსენეთ საერთაშორისო საზოგადოება დღეს მნიშვნელოვანი რეზოლუცია იქნა მიღებული ველით სხვა მნიშვნელოვან რეაქციებსაც ევროპიდან. თქვენ ხელმძღვანელობდით ქართული ოცნების დროს კომიტეტს, რომელიც საქართველოს ევროინტეგრაციის ასე ვთქვათ გზაზე გარკვეული პასუხისგებლობის მატარებელი იყო. აი ამ ყველაფრის შემხედვარე დღეს როცა თქვენ ამ რეზოლუციაში სხვა შორის ნახსენები არის ეს ფრაზა ხელისუფლების მშვიდობიანი გადაცემა, გადაბარება. ამაზე აენთენ დიდი ამბით თითქოს შიდა საქმეებს ჩარევაო, არა და მათ შეიძლება არ ახსოვს, მე ძალიან კარგად მახსოვს 2012 წელს ჰილარი კლინტონის სტუმრობა საქართველოში, ზუსტად ეს ფრაზა იყო ნათქვამი. აქ გინდა თუ არა მაინც ადამიანს რომელიღაცა პარტიების ცვლილებაზე კი არა ლაპარაკი, ხელისუფლებაში ლაპარაკია დემოკრატიულ ტრადიციაზე, რომ ხელისუფლებები უნდა იცვლებოდეს და უნდა ხდებოდეს ცირკულაცია პოლიტიკური კლასის და ელიტის. ამასაც კულტურა და გაგება ჭირდება, რომლის დეფიციტიც არის ხელისუფლებაში, მაგრამ თქვენ რა როლს ანიჭებთ საერთაშორისო საზოგადოებას, ჩვენს დასავლელ პარტნიორებს აი ამ პროცესში, რომელშიც ახლა ჩვენ ვართ ყველანი უკვე ფინალამდე მისულები ფაქტობრივად? ამ პროცესში და ზოგადად საქართველოს განვითარებაში ევროკავშირის სტრუქტურებს, ევროპარლამენტს და შემდგომ ამერიკის შეერთებულ შტატებს კონგრესს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ბუნებრივია იქიდან წამოსულის გზავნილებით ქართული დემოკრატიის გადასარჩენა ძალიან მნიშვნელოვანია და სამწუხაროა რომ საქართველოს შესახებ რაღაცა წლების განმავლობაში ახლობით 5-6 წლის წინაც კი ძალიან პოზიტიური რეზოლუციები მიიღებოდა, დღეს მივიღეთ ის რეზოლუცია, რაც მივიღეთ, რაც დამსახურებულია ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ, თუმცა ძალიან სამწუხაროა რომ საქართველოს დღეს ყავს ისეთი ხელისუფლება, რომ ეს ესე რეზოლუციებს იმსახურებს და ეს ძალიან სამწუხაროა. მე ვფიქრობ, ამას ექნება გაგრძელება. უახლოეს დღეებში არის დაგეგმილი ევროკავშირის კომისიის ხმობა და მე ევროკავშირის საბჭო ძალიან სარისკოა, სარისკო დგა საქართველოს საკითხები ამ მიმართულებით განიხილება, ესე ვთქვათ, ვიცი რომ განხილვის საკითხი არის, ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების საკითხიც, კანდიდატის სტატუსის შეჩერების საკითხი, რა ძალიან მნიშვნელოვნად დააზარალებს არა ქართულოსნებს, არა ქართულ სახელმწიფოს, მხოლოდ იმიტომ რომ მისი ხელისუფლება სრულიად მოწყდა დემოკრატიულ მიმართულებას და დღეს არადემოკრატიულად იქცევა და ამით ზარა
გამრავლდება ქვეყანა, მისი მოსახლეობა და სამწუხაროდ ეს არის ამ რეზოლუციის თქვა ძირითადი არსი და ამიტომაც ეს ძალიან გასათვალისწინებელია და მე ვფიქრობ ძალიან დიდი სიფრთხილე გმართებს, თუმცა ქართული ოცნება ამას ყველანაირად აიგნორებს. მადლობა. არ ვიცით რეალურად პროცესებს უნდა დაუცადოთ და ჩვენ რეალურად ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ დაამართოთ ეს ხელისუფლება და ეს ძალიან ნეგატიური ტალღა, რომელიც მოედინება ჩვენი პარტნიორებისგან, უნდა შევაჩეროთ და შევატრიალოთ და დავაბრუნოთ ყველაფერი ბუნებრივი განვითარების პროცესს, სადაც საქართველოს ის ყალგვა ხდება ჩემპიონი, ასე ვთქვათ, ლიდერი დემოკრატიული რეფორმების საკითხებში.